გამარჯობა. მე გახლავართ ნინო ჩიქოვანი. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის კულტურის კვლევების სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტის პროფესორი. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა გახლავთ კულტურათა შორისი განსხვავებები და კულტურათა შორისი ურთიერთობები. ჩვენ ვისაუბრებთ ამ განსხვავებების არსზე, მნიშვნელობაზე და ასევე ვისაუბრებთ იმაზე, რა პრობლემებს და რა შესაძლებლობებს გვიქმნის ეს განსხვავებები სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელთა ურთიერთობის პროცესში. დავიწყოთ იმით, რომ გასული საუკუნის 60-იან წლებში ერთმა ძალიან ცნობილმა მეცნიერმა, ანთროპოლოგმა, საფრანგეთის მეცნიერებათა აკადემიის, რომელსაც უკვდავთა აკადემიას უწოდებენ წევრმა, კლოდ ლევი-სტროსმა ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა. კერძოდ მან თქვა, რომ 21 საუკუნე კულტურის საუკუნე იქნება, ან იგი არ იქნება საერთოდო. ვცადოთ გავარკვიოთ, რას გულისხმობდა კლოდ ლევი-სტროსი. დღეს 21 საუკუნეში და უკვე კარგი ხანია. ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ მსოფლიო სულ უფრო მეტად ვიწროვდება. რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს შორის და ადამიანთა ჯგუფებს შორის, კულტურებს შორის, საზოგადოებებს შორის კომუნიკაცია სულ უფრო აქტიურია, სულ უფრო ინტენსიურია. მსოფლიოს არც ერთ კუთხეში პრაქტიკულად არ ხდება რამე, რაც რამდენიმე წუთში ცნობილი არ არის მთელი დანარჩენი მსოფლიოსათვის. უფრო მეტიც, იშვიათია ისეთი მოვლენა, რომელიც სადღაც მოხდა და მან გავლენა არ იქონია მსოფლიოს სხვა კუთხეების, სხვა საზოგადოებების წევრებზე, სხვა ქვეყნების მოსახლეობაზე. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ამა თუ იმ კონკრეტული კულტურის წარმომადგენლები სულ უფრო ხშირად და აქტიურად ვხვდებით სხვებს, როგორც რეალურ, ასევე ვირტუალურ სივრცეში. ჩვენ ერთმანეთს ვუცვლით ინფორმაციას, ერთმანეთს ვუზიარებთ შთაბეჭდილებებს, გამოცდილებას. მაგალითად, ტურიზმი, რომელიც იყო არც თუ ისე დიდი ხნის წინ ინდივიდუალური წარმოწყება, უკვე ისეთ აქტიურ კოლექტიურ საქმიანობად იქცა. არსებობს ძალიან ბევრი სფერო ადამიანის საქმიანობის, რომელიც მოითხოვს პირდაპირ ამ კომუნიკაციას სხვებთან. მაგალითად, სტუდენტები სასწავლებლად მიემგზავრებიან სხვა ქვეყანაში, სხვადასხვა ბიზნეს საქმიანობა მიმდინარეობს სხვა ქვეყნების წარმომადგენელთა მონაწილეობით. ერთი სიტყვით, როგორც ერთ-ერთმა თანამედროვე მეცნიერმა ბრძანა, ჩვენ ყოველთვის ვგრძნობთ ჩვენს გვერდით სხვის თვალს, მოგწონს ეს თუ არ მოგწონს და გვიხდება ურთიერთობა სხვებთან. რომლისთვისაც ბუნებრივია ჩვენ მზად უნდა ვიყოთ და ვიცოდეთ, როგორ წარმართოთ ეს ურთიერთობა ისე, რომ ის არ იყოს უხერხულობის, დისკომფორტის შემქმნელი არც ჩვენთვის და არც სხვებისთვის, ვისთანაც ჩვენ ეს ურთიერთობა გვიხდება. ეს მჭიდრო კონტაქტი, როგორც ერთი მხრივ ქმნის გარკვეულ შესაძლებლობებს დაახლოებისათვის და მოგეხსენებათ ალბათ, რომ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ გლობალიზაციაზე სხვადასხვა კონტექსტში და რიგ შემთხვევაში გლობალიზაციას განვიხილავთ როგორც საფრთხეს, რის საფრთხეს, გაერთგვაროვნების საფრთხეს. თითქოს მოსალოდნელია, რომ ჩვენ ყველა, ვინც ამ ინტენსიურ ურთიერთობაში ჩაბმული ვართ, შესაძლებელია ერთმანეთს დავემსგავსოთ და ჩვენ შორის არსებული კულტურული განსხვავებები თანდათანობით წაიშალოს. მაგრამ მეორე მხრივ ხშირად მხედველობიდან გვრჩება ხოლმე, რომ ეს მჭიდრო კონტაქტები ერთი მხრივ კი ხელს უწყობს ჩვენს დაახლოებას, მაგრამ მეორე მხრივ გამოავლენს განსხვავებებს. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენს განსხვავებლობას როგორც წესი მაშინ აღმოვაჩენთ ხოლმე, მაშინ ვიწყებთ ფიქრს ამ განსხვავებაზე, როდესაც ვეხებით სხვას, რომელიც სხვანაირია, რომელიც ჩვენ არ გვგავს. ამიტომ გლობალიზაცია ერთი მხრივ მოიცავს იმ საფრთხეებს, რომელზეც
ბევრს ვსაუბრობ და მე ახლა არ გავიმეორებ და მეორე მხრივ იმას, რაც ახლა ჩვენი ლექციის თემას მჭიდროდ უკავშირდება, გლობალიზაცია დაგვაფიქრებს ჩვენს განსხვავებულობაზე და დაგვაფიქრებს იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე დღეს მსოფლიოში არსებული სხვადასხვა საზოგადოებები დგანან და ასევე დაგვაფიქრებს იმაზე, რამდენად რჩება შესაძლებლობა მრავალფეროვნების შენარჩუნების და ბოლოს და ბოლოს მრავალფეროვან მსოფლიოში მცხოვრები სხვადასხვა საზოგადოების განსხვავებებისა და თავისებურებების შენარჩუნებისა და მხარდაჭერისათვის. პირველი კითხვა, რომელიც უნდა დავსვათ, რით განსხვავდებით ჩვენ ერთმანეთისაგან, ჩვენ ანუ ადამიანები და ჩვენ საზოგადოებები. ბევრი რამით, რასაკვირველია, ეს შეიძლება იყოს ენა, ეს შეიძლება იყოს ტერიტორია, რომელზეც ჩვენ ვცხოვრობთ, ეს არის ვთქვათ რელიგია და ცალკეული რელიგიური აღმსარებლობები, ეს არის ნაჩვეულებები, ტრადიციები და ბევრი სხვა რამ კიდევ, რაც შეგვიძლია ერთი ცნების ფარგლებში მოვაქციოთ და ეს ცნება გახლავთ კულტურა. რა არის კულტურა? ამაზე პასუხის გაცემა არ გახლავთ მარტივი, იმიტომ რომ კულტურის კვლევებში მოითვლიან კულტურის ცნების 450-ზე მეტ განსაზღვრებას და რა თქმა უნდა ჩვენ ამ განსაზღვრებებზე ახლა არ ვისაუბრებთ. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ერთი ყველაზე ზოგადი განსაზღვრებით დღეს დავკმაყოფილდეთ და ვთქვათ, რომ კულტურა არის საზოგადოებათა შორის მსგავსებისა და განსხვავების საფუძველი. რას ნიშნავს ეს? აი ამაზე უნდა ვისაუბროთ დღეს სწორად და რასაც ეს ნიშნავს, ის რა გავლენას ახდენს ჩვენს ურთიერთობებზე. კულტურა საერთოდ ზოგადად, ძალიან ზოგადად არის ყველაფერი ის, რაც უკავშირდება ადამიანის გონებრივ შემოქმედებით ფიზიკურ აქტივობას. ანუ ის, რაც ადამიანის გარეშე არ იარსებებდა და ვერ იარსებებს. აი ეს განსხვავებები გამოწვეულია იმით, რომ ეს კულტურები იქმნებოდა სხვადასხვა გარემოში და ამ გარემოში იგულისხმება როგორც ფიზიკური, გეოგრაფიული გარემო, ასევე იგულისხმება სოციალური გარემო, იმიტომ რომ ადამიანთა არც ერთი საზოგადოება არასოდეს არ არსებობდა სხვებისაგან სრული იზოლაციის პირობებში. და აი როგორი იყო ეს ურთიერთობა მეზობლებთან, ახლოთ შორეულ მეზობლებთან, როგორი იყო ის გამოცდილება, რომელიც დააგროვა ამა თუ იმ საზოგადოებამ ამ ურთიერთობის პროცესში და როგორც წეგანაც ვთქვი, როგორი იყო ბუნებრივი გარემო, რომელთან ადაპტაციის გარეშე ადამიანთა ერთ ჯგუფი არსებობას ვერ შეინარჩუნებდა. აი ყველაფერმა ამან განსაზღვრა კულტურის სახე, განსაზღვრა ის თუ როგორია კულტურა. როგორც ხშირად ვამბობთ, კულტურა გახლავთ ჩვენი იდენტობის საფუძველი. რას ნიშნავს ეს? იდენტობა საერთოდ ეს ის ფენომენია, რომელიც გვაძლევს პასუხს კითხვაზე, ვინ ვარ მე და ვინ ვართ ჩვენ. და რის საფუძველზე ვსაზღვრავთ, რის საფუძველზე ვპასუხობთ ჩვენ ამ კითხვას? იმის საფუძველზე, რომ ჩვენ როგორც წესი თავს მივაკუთვნებთ რომელიღაც ჯგუფს და ამის საფუძველზე თავს განვასხვავებთ სხვა ჯგუფებისაგან, რომლებთანაც ნაკლებ მსგავსებას ვპოულობთ. აი ამ საერთოს იმ ჯგუფთან, რომლის წევრადაც თავს მივიჩნევთ, გვაწვდის კულტურა, რომელსაც ჩვენ ამ ჯგუფთან ვიზიარებთ და რომელიც სხვა ჯგუფის ფარგლებში სხვანაირია, არა ისეთი, რომელსაც ჩვენ ჩვენად მივიჩნევთ. შესაბამისად, როდესაც ჩვენ პასუხობთ კითხვას, ვინ ვართ ჩვენ, ვინ ვარ მე და ვინ ვართ ჩვენ, შესაბამისად ჩვენ პასუხობთ ასევე კითხვას, ვინ არიან სხვები, რომლებისგანაც ჩვენ განსხვავებულად მივიჩნევთ თავს. ყველა საზოგადოებას, ყველა დროში ჰქონდა და აქვს რაღაც ინსტიტუტები, რაღაცა მოვლენები, რაღაცა საგნები, რაღაცა ნივთები, რიტუალები, ტრადიციები, რომლებიც მართალია სხვადასხვა ფორმით გვხვდება, მაგრამ არსებობს ყველგან. მაგალითად, ყველგან არის ენა, რწმენა წარმოდგენები, ოჯახური ურთიერთობები, ბავშვთა აღზრდის სისტემები, გარკვეული დროიდან საზოგადოების განვითარების სახელმწიფო სტრუქტურები და ბევრი სხვა რამ. არსებობს მითები, არსებობს ზღაპრები, ლეგენდები. ერთი სიტყვით ყველაფერი ის, რასაც კულტურის კვლევებში უწოდებენ კულტურის უნივერსალიებს.
მაგრამ საინტერესო სწორედ ის არის და კულტურული განსხვავების საფუძველი ის არის, რომ აი ეს უნივერსალიები, რაც არსებობს ყველგან, არსებობს ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავებული ფორმით. მაგალითად, ადამიანები ყველგან იკვებებიან, მიირთმევენ, მაგრამ რას მიირთმევენ, როგორ ამზადებენ, როგორ უზიარებენ ერთმანეთს, ვისთან ერთად მიირთმევენ. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, სად ხდება ეს და როგორ ჩამოყალიბდა იქ, ვთქვათ, აი ესა თუ ის ტრადიცია, ვთქვათ, სამზარეულოს ტრადიცია და სუფრის ტრადიცია. ასევე ზღაპარი არსებობს ყველგან, არსებობს მოარული სიუჟეტებით ზღაპრების, მაგრამ ისინი ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავებულია და ეს რასაკვირველია იცის ყველამ, ვინც მსოფლიოს ხალხთა ზღაპრებს გაცნობია და ალბათ ბევრი ჩვენგანი მას გაცნობია. ასევე განსხვავებულია ერთმანეთისაგან მაგალითად მისალმების წესი. ზოგან მიღებულია ხელის ჩამორთმევა, ზოგან გადაკოცნა და ისიც სხვადასხვა ფორმით. არსებობს კიდევ ისეთი სახის მისალმებები, რომელიც შეიძლება ჩვენთვის ძალიან უცნაური იყოს, მაგალითად ცხვირის ცხვირზე მიდება, მაგრამ სხვებისთვის ეს ისეთივე ჩვეულებრივი რამ არის, როგორც ჩვენთვის ვთქვათ ხელის ჩამორთმევით მისალმება. ასევე სრულიად განსხვავებული მნიშვნელობები აქვს სხვადასხვა კულტურაში, მაგალითად ჟესტებს, მიმიკას და სწორედ ამიტომ, როდესაც სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები ერთმანეთს ხვდებიან, ეს რიგ შემთხვევაში ქმნის ხოლმე უხერხულ სიტუაციას და მაშინ, როდესაც ჩვენ ამას ვითვალისწინებთ, ასეთი უხერხულობისაგან ცხადია თავისუფალი ვართ. როდესაც ჩვენ ვაკვირდებით სხვებთან ურთიერთობის პროცესში ერთმანეთს, როგორც უკვე ვთქვით, აღმოვაჩენთ ხოლმე ჩვენ შორის განსხვავებებს, მსგავსებებსაც ცხადია და განსხვავებებსაც. და თუ ჩვენს კულტურას ყურადღებით ვსწავლობთ, მაშინ ვხედავთ განსხვავებებს ასევე ჩვენი კულტურის განვითარების სხვადასხვა საფეხურს შორის. მაგალითად, დღეს ჩვენ არ ვიქცევით ისე არა გვაქვს ურთიერთობა ერთმანეთთან იმ სახითა და იმ ფორმით, როგორიც ჰქონდა მაგალითად მე-19 თუ მე-16 თუ მით უმეტეს მე-5 საუკუნეში. როდესაც ევროპელებმა დაიწყეს მსოფლიოში სხვადასხვა სივრცის ათვისება და აი მოგზაურობათა ეპოქას უწოდებენ მე-18 საუკუნეს და განსაკუთრებით მე-18 საუკუნეში, როდესაც ევროპელები გაეცნენ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეს, სადაც მანამდე არათუ არ ყოფილან, არამედ წარმოდგენაც არ ჰქონდათ იქ არსებული საზოგადოებების შესახებ, მათ თვალნათლივ დაინახეს ეს განსხვავებები და ზოგ შემთხვევაში ის გაოცება ამ განსხვავებებით იწვევდა ხოლმე ისეთ შეფასებას, რადიკალურ შეფასებას განსხვავებების და მაგალითად მათ ვისი ცხოვრების წესით სრულიად განსხვავებული იყო ევროპულისაგან, ისინი უწოდებდნენ ხოლმე ან პრიმიტიულს, ან ველურს, ან ბარბაროს, მაგრამ მეორე მხრივ დავფიქრდეთ იმაზე, რა გაოცებას იწვევდა ახლა უკვე ევროპელების ქცევა და ზნეჩვეულება მათში, ვინც მათ ადგილზე ხვდებოდა. მათთვისაც უჩვეულო იყო ეს ყველაფერი ცხადია. დღესაც ვთქვათ, ჩვენ გვაკვირვებს, როგორ ახერხებენ ამა თუ იმ კულტურის წარმომადგენლები ბავშვის აღზრდას, ისე რომ ეს ბავშვი არასოდეს შორდება დედას ფიზიკურად, მოკალათებულია მის ზურგზე და დედასთან ერთად გადაადგილდება ნებისმიერი საქმიანობის პროცესშიც და სხვადასხვა მანძილზეც, ზინავს მშობლების გვერდით. მეორე მხრივ არსებობს საზოგადოებები და კულტურები, სადაც მიღებულია სრულიად სხვაგვარი წესი, რომ ბავშვი ცალკე უნდა იყოს მოთავსებული და მას ასეთი მუდმივი ფიზიკური კონტაქტი დღეღამის განმავლობაში მშობელთან არ უნდა ჰქონდეს. რომელი აქედან სწორი? კითხვა არ არის თავისთავად სწორად დასმული, იმიტომ რომ სწორია ის, რაც იმ გარემოში დაგროვილი გამოცდილებით აძლევს მშობელს შესაძლებლობას, რომ უკეთ გაუმკლავდეს ბავშვის გაზრდას და აღზრდასთან დაკავშირებულ
სხვადასხვა პრობლემებს. ისე რომ ეს განსხვავებები კი იწვევს გაოცებას, მაგრამ უნდა გავიხსენოთ, რომ ეს განსხვავებები გამოწვეულია გაცილებით უფრო ღრმა საფუძვლებით, რომელსაც მე ცოტა ხნის შემდეგ დავუბრუნდები. ჩვენ ნაკლებად ვფიქრობთ ხოლმე ამაზე, მაგრამ ნახეთ, ჩვენი კულტურა განაპირობებს არამხოლოდ თქვათ ქცევებს შორის და წარმოდგენებს შორის განსხვავებას, არამედ თვით ფიზიკური გარემოს აღქმაც კი კულტურით არის ნაკარნახები. ძალიან გავრცელებული მაგალითი რომ მოვიყვანო, მამლები ყველგან ყივიან ერთნაირად. მაგრამ ეს ხმა ყველას სხვადასხვანაირად გვესმის. ყველას ანუ ყველა კულტურის წარმომადგენელს სხვადასხვანაირად გვესმის. მაგალითად ჩვენ როგორც ყიყლიყო, სხვას როგორც მაგალითად კოკლდუდულდუ, ან კუკარეკუ, ან წუღრუღუ, ან კიდევ მრავალი სხვა და რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენი აღქმა ჩადებულია რაღაცა კოდებში, რომელიც ჩვენი კულტურის კოდებია. და ამიტომ ერთმანეთისაგან განსხვავდება. ასევე განსხვავდება ჩვენ მიერ მაგალითად ფერების აღქმა, თუმცა ვთქვათ ფიზიკოსების თვალით არსებობს 7 ფერით, სისარტყელას 7 ფერი, თავისი ელფერებით, მაგრამ თვით ეს 7 ფერიც კი ყველა კულტურის ენაში, სამეთყველო ენაში არ არის დაფიქსირებული და ეს დამოკიდებულია იმ გარემოზე, სადაც ეს კულტურები ჩამოყალიბდნენ. იცვლება თუ არა კულტურები დროთა განმავლობაში. დიახ, რა თქმა უნდა, როგორც წეღანაც მოგახსენეთ, თუ ჩვენსავე კულტურას დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, როგორ განსხვავდებით ერთმანეთისაგან ამ კულტურის მატარებელი ადამიანები სხვადასხვა საუკუნეებში. მაგრამ პირველ რიგში რასაკვირველია იცვლება კულტურის ზედაპირული შრეები. ეს შრეები იცვლება თვითონ კულტურის შინაგანი განვითარების შედეგად და გარდა ამისა ისინი იცვლება სხვა კულტურის წარმომადგენლებთან ურთიერთობის შედეგადაც. რა არის ეს ზედაპირული შრეები? ეს არის პირველ რიგში ის, რაც ჩვენ ერთი შეხედვითაც თვალში გვხვდება. მაგალითად, სამოსი, ყოველდღიური მოხმარების საგნები, ისეთი მხარეები კულტურის, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას უკავშირდება. მაგრამ თუ დავტოვებთ გვერდზე ამ მხარეებს, მაგალითად ის, რომ ჩვენ მსოფლიოს უმნიშვნელოვანეს ნაწილში ყოველ შემთხვევაში ერთნაირი ტრანსპორტით გადავაადგილდებით, ერთმანეთთან ურთიერთობის დროს ოთაღრიცხვის ერთსა და იმავე სისტემას ვიყენებთ, მაგრამ შიგნით შენარჩუნებულია განსხვავებები, რომ საათს მაგალითად ვიყენებთ იმისათვის, რომ განსაზღვროთ სატრანსპორტო მიმოსვლის დრო და ასე შემდეგ და გვაქვს ყველას 10 თვლის საერთო წერტილი თითქოს, თუმცა აქაც შენარჩუნებულია განსხვავებები. თუ ყველაფერ ამას გვერდზე გადავდებთ და დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ კულტურის ღრმა შრეები გაცილებით მდგრადია. მათ ეს ცვლილებები გაცილებით ნაკლებად ეხება და იშვიათად ეხება. მაგალითად, წარმოდგენები სამყაროზე, ადამიანთა შორის ურთიერთობის ფორმებზე, უფროსისა და უმცროსის დამოკიდებულებაზე და ბევრი სხვა რამ ფასეულობები ზოგადად იცვლება გაცილებით უფრო ნელა. და სწორედ იმიტომ, რომ ეს ასეა, კულტურა ინარჩუნებს მდგრადობას, ინარჩუნებს სხვებისაგან თავის განსხვავებულობას და თაობიდან თაობას გადაეცემა, როგორც გარკვეული წესების ერთობლიობა, რომლის დაცვა გააზრებით თუ გაუაზრებლად ამ კულტურის წარმომადგენლებს ერთმანეთთან წარმატებული თანაცხოვრების საშუალებას აძლევს. ერთმა თანამედროვე მკვლევარმა, რომლის სახელი იცის ყველამ, ვინც კულტურის ფენომენს სწავლობს, ეს გახლავთ ჰოლანდიელი მეცნიერი ერტ ჰოფსტედე, მან ასეთი შედარებაც კი შემოგთავაზა, რომ თუ მაგალითად დღეს მსოფლიოში ბევრი კულტურის წარმომადგენელი სიამოვნებით მიირთმევს კოკა-კოლას, ან არა და ატარებს ჯინსს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის იწყებს ფიქრს როგორც ამერიკელი. და მართალია,
თაობები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან ერთი კულტურის ფარგლებში, მაგრამ როგორც ჰოფსტედი ამბობს, თურქი ახალგაზრდები მაგალითად განსხვავდებიან ასაკოვანი თურქებისაგან, ისევე როგორც ამერიკელი ახალგაზრდები ასაკოვანი ამერიკელებისაგან, მაგრამ ახალგაზრდა თურქები ისევე განსხვავდებიან ახალგაზრდა ამერიკელებისაგან, როგორც მოხუცი თურქები მოხუცი ამერიკელებისაგან, იმიტომ რომ ეს კულტურები, მათი ღრმა აშრეები ასე მარტივად არ იცვლება, როგორც მაგალითად დამოკიდებულება კოკა-კოლისადმი ან ჯინსისადმი. სწორედ იმის გამო, რაც ახლა ჩვენ ვთქვით, როდესაც ადამიანი ხვდება უცხო კულტურულ გარემოში, მას ისეთი არაერთგვაროვანი განცდები ეუფლება. თუ ეს ადამიანი ამ კულტურულ გარემოში ნებით ხვდება, თავდაპირველად რასაკვირველია მას აქვს რაღაცა ინტერესის განცდა და ჩვენ პირველ რიგში გვაინტერესებს ხოლმე სწორედ ის, რაც ჩვენგან განსხვავებულია, რაც ჩვენთვის უჩვეულოა, მაგრამ შემდეგ თუ მას იქ ყოფნა მეტნაკლებად ხანგრძლივი დროის განმავლობაში უხდება, ადამიანი თანდათან აღმოაჩენს ხოლმე, რომ ამ განსხვავების პირობებში არსებობა არცე ადვილია. მაგალითად, როდესაც მიემგზავრებიან სტუდენტები სასწავლებლად სხვა ქვეყანაში, სხვა უნივერსიტეტში, რომელიც შეიძლება მათთვის საოცნებო იყო, მათ ამისათვის გარკვეული ძალისხმევა გასწიეს, რაღაც კონკურსები გაიარეს და წარმატებას მიაღწიეს, რასაკვირველია ის იქ მიდის ენთუზიაზმით და ხალისით ახსავსე, იმიტომ რომ ეს ნაბიჯი მათი განზრახვა და ნაბიჯი აღმოჩნდა წარმატებული, მაგრამ როდესაც ეს პირველი აღფრთოვანება გაივლის, შემდეგ ის დგება იმ ფაქტის წინაშე, რომ ახლა ბევრ რამეში უნდა გაერკვეს და თანაც უნდა გაერკვეს დამოუკიდებლად სხვების დახმარების გარეშე, მაგალითად იმაში, როგორია იქ სასწავლო განრიგი, სად დაბინავდეს, როგორ დაბინავდეს, როგორ მიაღწიოს საცხოვრებლიდან სასწავლებლამდე, იმიტომ რომ ტრანსპორტის მოძრაობის წესიც და ვთქვათ, ტრანსპორტის საფასურის გადახდის წესიც ძალიან განსხვავებულია სხვა ქვეყანაში. შემდეგ, როგორ აირჩიოს სასწავლო საგნები, ეს წესიც სხვადასხვანაირია. როგორია ურთიერთობა მაგალითად პედაგოგებთან, არ არის ისეთი, როგორიც იმ ქვეყანაში, საიდანაც ის წამოვიდა და აბა როგორია. და მას ეუფლება ესეთი შფოთვის და დაბნეულობის განცდა, შეიძლება ჩათვალოს, რომ აი მისთვის არავის ცალია და ეს როგორ გააკეთოს დამოუკიდებლად, როცა ყველას სადღაც ეჩქარება და შეკითხვის დასმა არ ხერხდება. ერთი სიტყვით, ბევრი საფუძველი არსებობს შფოთვისათვის და როგორც წესი ამ საფეხურს გავდივართ ხოლმე, როდესაც სხვაგან გვიხდება მეტნაკლებად ხანგრძლივად ცხოვრება. მაგრამ შემდეგ, ასე ვთქვათ, ლაგდება ყველაფერი, იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ არსებობენ შენს ირგვლივ ადამიანები, ისე როგორც ყველგან, რომლებიც სიამოვნებით დაგეხმარებიან რჩევას მოგცემენ, რომლებიც გაგიოლებენ ამ შეგუებას ახალ გარემოსთან და როგორც წესი, ადამიანები ამ ახალ გარემოს ეგუებიან, ის ისევ ხდება მათთვის საინტერესო და იძლევა შესაძლებლობას, რომ თავიანთ მიზნებს წარმატებით მიაღწიონ. აი ამ პროცესს, რომელიც ახლა მე შევეცადე მოკლედ გადმომეცა, კულტურულ შოკს უწოდებენ, რომელსაც გარკვეული საფეხურები აქვს და რომელიც როგორც წესი მთავრდება ამ შოკის დაძლევით და ძალიან წარმატებით ცხოვრების გაგრძელებით უცხო კულტურის პირობებში და შემდეგ ეს გამოცდილება ადამიანს რასაკვირველია ეხმარება იმაში, რომ უკეთ მომზადებული შეხვდეს ახლა უკვე სხვა კულტურების წარმომადგენლებთან შეხვედრას, ურთიერთობას. რაც შეეხება, ეხლა ჩვენ რასაც ვლაპარაკობდით, ეს ეხება ადამიანებს, ინდივიდებს შორის ურთიერთობას და რაც შეეხება ურთიერთობას ადამიანთა ჯგუფებს შორის. რასაკვირველია, სხვადასხვა კულტურებს შორის ურთიერთობა ისეთივე ძველია, როგორც თავად კულტურები. იმიტომ რომ კულტურები, როგორც წეღანაც ვთქვი, სრულ იზოლაციაში ერთმანეთისაგან არც არასოდეს არსებობდნენ. ცხადია, ურთიერთობა სულ უფრო ინტენსიური ხდებოდა და ჩვენ უკვე ვთქვით, როგორი ინტენსიურია ის დღეს და განსაკუთრებით აქტიური იყო ასეთი ურთიერთობები იმ რეგიონებში, სადაც ერთმანეთის გვერდით ცხოვრობდა ხანგრძლივი დროის განმავლობაში სხვადასხვა კულტურული ტრადიციის მქონე ადამიანთა ჯგუფები. ასეთი რეგიონები მსოფლიოში ბევრია,
და კავკასიის რეგიონიც ერთ-ერთი ასეთთაგანია. თავისი გეოგრაფიული მდებარეობის გამო კავკასია წარმოადგენდა არეალს, სადაც მუდმივად ხდებოდა ხალხთა დიდი ჯგუფების გადაადგილება, მაგალითად აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ და პირიქით, სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ და პირიქით. ამ გადაადგილებას სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებდა, ეს შეიძლება ყოფილიყო, ასე ვთქვათ, მშვიდობიანი მიგრაციული პროცესები, ეს შეიძლება ყოფილიყო სამხედრო მიზნებით გამოწვეული გადაადგილებები, სავაჭრო სააღებ-მიცემო ურთიერთობა, კოლონიზაცია და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ამ რეგიონში ხალხთა ეს დიდი ჯგუფები მუდმივად მოძრაობდა, ზოგიერთი მათგანი ამა თუ იმ ადგილას მკვიდრდებოდა, ან ერეოდა ადგილობრივ მოსახლეობას, ან მოჰქონდა თავისი კულტურული ტრადიცია და გავლენას ახდენდა ადგილობრივზე, ან ქრებოდა შემდგომში უკვალოდ, ან რჩებოდა და აგრძელებდა იქ ცხოვრებას. ისე რომ ეს საზოგადოებები, რომელიც კავკასიის რეგიონში ჩამოყალიბდნენ სწორედ ამ მოძრაობის, ურთიერთშერევის და კულტურული ფასეულობების მუდმივი ურთიერთგაცვლის პირობებში და ეს მათთვის იყო არსებობის ჩვეულებრივი ფორმა. საქართველო ალბათ ძალიან ხშირად გაგვიგია ყველას, რომ ჩვენ ვცხოვრობთ კულტურათა და ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე. იმიტომ რომ საქართველო ერთ-ერთი იმ ქვეყანათაგანია, დღეს სახელმწიფოთაგანია, რომელიც სწორედ ასეთი ინტენსიური კონტაქტების პირობებში ჩამოყალიბდა. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ქვეყანა მრავალფეროვანია ეთნიკური, რელიგიური, ენობრივი, კულტურული თვალსაზრისით და ეს მრავალფეროვნება ჩამოყალიბდა აქ მრავალი ათეული საუკუნის განმავლობაში. ბუნებრივია, როდესაც საზოგადოება ასეთი მრავალფეროვნების პირობებში ყალიბდება და არსებობს სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებს შორის მუდმივი კონტაქტი, ცხოვრების ჩვეულებრივი ნორმა და წესია. აი ეს ურთიერთობა მიმდინარეობდა რაღაცა ყოველგვარი წინასწარ განსაზღვრული, პოლიტიკურად განსაზღვრული წესების გარეშე და თუ დღევანდელ ჩვენს არსებობას გადავხედავთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართულ კულტურას მოუძებნია აი ასეთ კულტურულ გარემოსთან წარმატებული შეგუების, წარმატებული ადაპტაციის მექანიზმები, იმიტომ რომ ეს კულტურა დღესაც არსებობს და ფიქრობს, რომ გააგრძელებს კიდევ არსებობას. ისე რომ აი ეს ყოველდღიური დიალოგი სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებს შორის ჩვენი ქვეყნისთვისაც და მთლიანად კავკასიის რეგიონისთვისაც არსებობის პირობაც გახლდათ და არსებობის ჩვეული წესიც. შეიძლება ჩავთვალოთ, ხო, რა თქმა უნდა, ის უნდა აღნიშნოთ, რომ ეს ურთიერთობა ყოველთვის არ იყო ერთნაირი და მით უმეტეს არ იყო ყოველთვის მშვიდობიანი. ცხადია იყო დაპირისპირებები, ცხადია იყო შეტაკებები, მათ შორის საომარი შეტაკებები, მაგრამ მოდი გავიხსენოთ, რომ ასეთი შეტაკებები არ იყო ყოველთვის სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებს შორის, არამედ თვითონ ერთი კულტურის წარმომადგენლებს შორისაც იყო რაღაცა საკითხები, რომლებიც იწვევდა დაპირისპირებას და კონფლიქტებსაც კი. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს გამოცდილება, რომელიც აქ დაგროვდა საუკუნეების განმავლობაში, ძალიან მნიშვნელოვანია და მისი ცოდნა დღეს, რა თქმა უნდა, გვმართებს. მაგრამ აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ წარსულის გამოცდილება ვერ დაგვეხმარება იმაში, რომ დღეს ჩვენი პრობლემები წარმატებით მოვაგვაროთ. იმიტომ რომ დღეს ჩვენ, ისევე როგორც მთელი დანარჩენი მსოფლიო, სხვა გამოწვევების წინაშე ვდგავართ, სხვა პრობლემების წინაშე ვდგავართ და მათთან გამკლავებას სხვაგვარი ცოდნა ჭირდება კიდევ. კერძოდ რა შეიძლება იყოს ეს ცოდნა, რა უნდა გავითვალისწინოთ იმისათვის, რომ ჩვენი ურთიერთობა სხვა კულტურის წარმომადგენლებთან არ იყოს დამყარებული რაღაც ცუდის მოლოდინზე, შიშზე, რაც მაინც და მაინც კარგი მრჩეველი არ არის ურთიერთობის სწორი ფორმების მოძებნისათვის.
ჩვენ თავად ქვეყნის შიგნით ვცხოვრობთ ერთმანეთისაგან განსხვავებული კულტურის მატარებელი ჯგუფები და ჩვენი ქვეყნის წარმატებული განვითარება დამოკიდებულია ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად, რასაკვირველია იმაზეც, როგორი იქნება თვითონ ამ ქვეყნის მოქალაქეებს შორის ურთიერთობა, იქნება თუ არა გათვალისწინებული ჩვენი განსხვავებები, აღქმული იქნება ეს განსხვავებები საფრთხის წყაროდ თუ ჩვენი ძლიერების წყაროდ. გამოყენებული იქნება თუ არ იქნება გამოყენებული გამოცდილება, რომელიც ამ მხრივ გვაქვს და რომელზეც წეღან უკვე ვილაპარაკე. პირველი, რაც გვჭირდება იმისათვის, რომ მოვახერხოთ არა მხოლოდ მშვიდობიანი, არამედ წარმატებული თანაცხოვრება და გარდა ამისა მოვახერხოთ ურთიერთობა მათთან, ვისთანაც ჩვენ მივდივართ და ვინ ჩვენთან მოდის, არა ჩვენს მოქალაქეებთან, არამედ სხვებთან, რომლებიც მოდიან ან რომლებსაც ჩვენ ვსტუმრობთ ხოლმე, გვჭირდება რამდენიმე ფაქტორის გათვალისწინება. პირველ რიგში გვჭირდება იმის გათვალისწინება, რომ ჩვენ ვართ სხვადასხვა და ეს ჩვეულებრივი და ბუნებრივი მოვლენაა. ჩვენ რასაკვირველია ვერ გავეცნობით ყველა კულტურას ძირფესვიანად და თუ საგანგებოდ არ შევისწავლეთ, არ ჩვენი კულტურა ვიცით ძირფესვიანად, არა? და სულ არ არის სავალდებულო, რომ ყველა კულტურას იცნობდე აი ასე საფუძვლიანად იმისაც, რომ იმ კულტურის წარმომადგენელთან ურთიერთობა მოახერხო. პირველი და მთავარი გახლავთ ის, რომ აღიარო განსხვავება, აღიარო განსხვავებულად ყოფნის უფლება და პატივისცე განსხვავებებს. და რა თქმა უნდა, იგივეს ელოდო სხვისგანაც, ვისთანაც ურთიერთობა გაქვს. ქართულ ენაში გვაქვს მშვენიერი გამოთქმა, რომელსაც ანალოგები სხვა ენებშიც მოეძებნება, სადაც მიხვალ იქაური ქუდი დაიხურე. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ეს ქუდი აუცილებლად ძალიან უნდა მოგწონდეს და მე აღარასოდეს მოიხადო და მუდმივად ატარო, მაგრამ ეს არის ერთგვარი გაფრთხილება, რომ სადაც შენ მიხვალ, მიდიხარ შენი კულტურით და რასაკვირველია შენი კულტურა შენთვის ყველანაირად ახლობელი, მისაღები და მოსაწონია, მაგრამ არ უნდა გქონდეს მოლოდინი იმისა, რომ სხვის მიერ შენი კულტურის აღქმა ზუსტად ისეთივე იქნება. შენ გაოცებს რაღაც სხვა კულტურაში, ისევე როგორც იმ კულტურის წარმომადგენელს შეიძლება არ მიაჩნია მთლად ჩვეულებრივად და შესაძლოა არც მისაღებად შენს კულტურაში არსებული გარკვეული წესები. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და სწორედ ამას ასახავს ის გამოთქმა, რომელიც ძველ რომაელებსაც ჰქონდათ, მაგრამ ძველ რომაელებს კი არა, ლათინურად არსებობდა ასეთი გამოთქმა, რომში მოიქეცი ისე როგორც რომაელები იქცევიან. აი ჩვენ ვამბობთ, სადაც მიხვალ, იქაური ქუდი დაიხურე. არც არავინ გვავალებს, რომ მოგწონდეს ყველაფერი, რაც ჩვენგან განსხვავებულია. ლაპარაკი არა მოწონებაზე, არამედ აღიარებაზე. იმაზე, რომ ჩვენ დავუშვათ, რომ სხვები შეიძლება ფიქრობდნენ სხვანაირად, შეიძლება აღიქვამდნენ სხვანაირად, შეიძლება მოსწონდეთ სხვა რამ, შეიძლება სხვა წარმოდგენა ჰქონდეთ ურთიერთობის ფორმებსა და წესებზე. მთავარი პრობლემები, რომელსაც ჩვენ ვხვდებით სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელთა და სხვადასხვა კულტურული ჯგუფების ურთიერთობაში, არის მაგალითად სტერეოტიპები, რომელიც ხშირად გვირთულებს ამ ურთიერთობას. რა არის სტერეოტიპი? სტერეოტიპი გახლავთ გამარტივებული და განზოგადებული წარმოდგენა ამა თუ იმ კულტურის შესახებ, რომელიც არ ემყარება ამ კულტურის ცოდნას და ხშირ შემთხვევაში არ ემყარება არც ჩვენს გამოცდილებას ამ კულტურის წარმომადგენლებთან ურთიერთობის. არამედ გვსმენია, გაგვიგია, შეიძლება წაგვიკითხავს კიდევაც, ან ვიღაცას უამბნია ჩვენთვის. კონკრეტული შემთხვევა აღუწერიათ და შემდეგ გაგვივრცელებია ამ კულტურის ყველა წარმომადგენელზე. ალბათ ვიცით, რომ მაგალითად მივიჩნევთ, რომ ყველა გერმანელი აუცილებლად უაღრესად პუნქტუალურია. ან რომ ყველა ქართველი აუცილებლად არ არის პუნქტუალური.
ასევე ვთქვათ, რომ რაღაცა განსაკუთრებული ფიზიკური მონაცემები აქვს ამა თუ იმ ჯგუფის წარმომადგენელს და ნაკლებად სხვებს და ასე შემდეგ. არსებობს როგორც სხვა ჯგუფებზე არსებული სტერეოტიპები, რომელსაც ჰეტეროსტერეოტიპებს უწოდებთ, ასევე არსებობს საკუთარ ჯგუფზე არსებული სტერეოტიპები, მაგალითად ავტოსტერეოტიპის სახელით ცნობილი, მაგალითად ის, რომ ქართველები ვართ ასეთები და ასეთები და არა სხვაგვარი. ასევე, ხო, ადვილი გასაგებია, რა თქმა უნდა, რომ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი კულტურის, რაც არ უნდა მცირერიცხოვანი იყოს ამ კულტურის მატარებელთა რიცხვი, ყველა მათგანი არ შეიძლება იყოს ერთნაირი. არც ჩვენ ვართ ერთნაირი, არც სხვები არიან ერთნაირი. მეორე პრობლემა, რომელსაც ვაწყდებით ხოლმე, ეს გახლავთ ეთნოცენტრიზმი. ანუ წარმოდგენა, რომელიც გვეუბნება, რომ სწორედად ჩვენი კულტურა არის სანიმუშო, ეტალონური, მიზაბაძი ყველასათვის და აქედან გამომდინარეობს დასკვნა, რომ ის ცხადია ყველას მოსწონს და ყველასთვის მისაღებია. ესეც რა თქმა უნდა გვიქმნის პრობლემებს სხვა კულტურის წარმომადგენლებთან ურთიერთობაში და იმისათვის, რომ ჩვენ აი პირველ, მეორე და კიდევ ზოგიერთ სხვა პრობლემას, რომელზეც ახლა ვერ ვისაუბრებთ, თავი დავაღწიოთ, აი ამისათვის ძალიან ხშირად ვიყენებთ ხოლმე ორ მეტაფორას, რომელიც თუ გაგვახსენდა, ბევრად უფრო გვიადვილებს ამ პრობლემების დაძლევას. ერთი ეს გახლავთ აისბერგის მეტაფორა, რომელსაც ხშირად ვადარებთ ხოლმე კულტურას. კულტურას წარმოვიდგენთ აისბერგის სახით და როგორც მოგეხსენებათ, აისბერგის მნიშვნელოვანი ნაწილი არის წყალქვეშ და მხოლოდ 1/7 თუ 1/8, როგორც მეცნიერები ამბობენ, არის წყალს ზევით. აი კულტურაც ასეა. ის ხილული ნაწილი კულტურის არის მისი უმცირესი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ერთი თვალის შევლებით, ერთი შეხებით, ერთი შეხვედრითაც ადვილად აღვიქვამთ. და შემდეგ ამ წარმოდგენას, რომელიც ამის მიხედვით შეგვექმნა, ვაზოგადებთ მთელ კულტურაზე, ამ დროს ჩვენ არ ვიცით წყალქვეშა ნაწილები ამ კულტურის, რომლებიც განაპირობებს იმას, რომ წყალზედა ნაწილი სწორედ ისეთია და არა სხვაგვარი. აი ეს საფუძვლები, მიზეზები იმისა, თუ როგორია კულტურა გარეგნულად, სწორედ იმ ქვედა წყალქვეშა ნაწილშია საძიებელი. და მეორე მეტაფორა ეს არის კულტურის სათვალის მეტაფორა, რომელიც კულტურის ერთ-ერთმა ძალიან ცნობილმა მკვლევარმა მე-20 საუკუნეში მოღვაწემ შემოგთავაზა. რომელიც გვეუბნება, რომ ყველა კულტურა თავის მატარებლებს, თავის წევრებს დაბადებისთანავე, აღზრდის პროცესის დაწყებისთანავე, სოციალიზაციის დაწყებისთანავე აღჭურვავს ერთგვარი სათვალით. ეს ის სათვალეა, რომლითაც ამ კულტურის წარმომადგენელი აღიქვამს სამყაროს. აღიქვამს როგორც თავის, ასევე სხვა კულტურასაც. ამ სათვალის მინათა პრიზმაში გარდატყდება გარე სამყარო და ეს სამყარო ისეთია, როგორცაც ეს სათვალე გვაჩვენებს. ჩვენ რა თქმა უნდა ამ სათვალეს ვერ ვგრძნობთ, მაგრამ მას ვატარებთ მთელი ცხოვრების მანძილზე. გავიხსენოთ, სხვა კულტურის წარმომადგენლებს თავიანთი კულტურის სათვალე აქვთ. და ის სათვალე სხვა მინებით არის, სხვანაირად გარდატეხს გარე სამყაროდან შემომავალ სხივებს. ამიტომ ისინი სხვაგვარად ხედავენ, სხვაგვარად აღიქვამენ. თუ ჩვენ ეს არ დაგვავიწყდება, თუ ჩვენ გავიხსენებთ, რომ ჩვენი სათვალე და სხვისი სათვალე ერთმანეთისაგან განსხვავებულია, მაგრამ ორივე სათვალეა და მათაც და ჩვენც ეს სათვალე, რომელიც ჩვენმა კულტურამ გვიბოძა, გვეხმარება გარე სამყაროს აღქმაში და ჩვენ ანგარიში უნდა გავუწიოთ ამ ფაქტს, ასევე თუ გავიხსენებთ, რომ ამ სათვალით ჩვენ პირველ რიგში ვხედავთ კულტურის მხოლოდ ზედაპირულ და ხილულ ნაწილს, რომლის განმაპირობებელი საფუძვლების დანახვა საგანგებო შესწავლის გარეშე და შესწავლითაც კი ხშირად ძალიან ძნელია, მაშინ ჩვენ ალბათ უკეთ შევძლებთ ვაღიაროთ კულტურული განსხვავებები და დავინახოთ ისინი როგორც ინტერესის საგანი და არა როგორც პრობლემების წყარო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.